გამარჯობა, დღეს 8 აპრილია. წარმოგიდგენთ 10 ყველაზე ცნობილ ადამიანს, რომელიც ამ დღეს დაიბადა. 2002 წლის 8 აპრილს დაიბადა სლოვაკი მძლეოსანი ვიქტორია ფორსტერი. 1987 წლის 8 აპრილს დაიბადა ნიდერლანდელი ყოფილი ფეხბურთელი როისტონ დრენტე. 2002 წლის 8 აპრილს დაიბადა ამერიკელი მსახიობი, მწერალი და სოციალური მედიის ვარსკვლავი სქაი ჯექსონი. 1938 წლის 8 აპრილს დაიბადა განელი დიპლომატი და გაეროს რიგით მეშვიდე გენერალური მდივანი კოფი ანანი. 1986 წლის 8 აპრილს დაიბადა რუსი ფეხბურთელი იგორ აკინფეევი. 1977 წლის 8 აპრილს დაიბადა მექსიკელი მსახიობი ანა დე ლა რეგუერა. 1997 წლის 8 აპრილს დაიბადა სამხრეთკორეელი მომღერალი კიმ ვუჯინი. 1996 წლის 8 აპრილს დაიბადა ბერძენი სპორტსმენი ანა კორაკაკი. 2016 წელს რიო-დე-ჟანეიროს ოლიმპიურ თამაშებზე მან მოიპოვა ოქროს და ბრინჯაოს მედლები. 1998 წლის 8 აპრილს დაიბადა ეკვადორელი ბიზნესვუმენი, ნუტრიციონისტი და სოციალური მედიის ინფლუენსერი ლავინია ვალბონესი. ის 2023 წლიდან ეკვადორის პირველი ლედია, როგორც პრეზიდენტ დანიელ ნობოას მეუღლე. 1955 წლის 8 აპრილს დაიბადა ქართველი ყოფილი ფეხბურთელი და მწვრთნელი ალექსანდრე ჩივაძე. ის იცავდა თბილისის დინამოსა და საბჭოთა კავშირის ეროვნული და ოლიმპიური ნაკრების ღირსებას. ალექსანდრე ჩივაძე არის საბჭოთა კავშირის ჩემპიონი, ვიცე-ჩემპიონი და თასების მფლობელთა თასის მფლობელი თბილისის დინამოს შემადგენლობაში. ის არის საბჭოთა კავშირის სპორტის დამსახურებული ოსტატი და ღირსების ორდენის კავალერი. საყოველთაოდ აღიარებულია ყველა დროის ერთ-ერთ საუკეთესო ქართველ და საბჭოთა ფეხბურთელად. 1980 წელს დაასახელეს საბჭოთა კავშირის წლის საუკეთესო ფეხბურთელად. დააკომენტარე შენ რომელი ცნობილი ადამიანი იცი, რომელიც ამ დღეს არის დაბადებული.